ადამიანი იღებს ჩუმად ისე როგორც მეორე როგორც გვალი მაგიტის გარშემო შეკრებილების ამოცანა გადაადგილებული ნივთების ამოცნობა და პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნება, რასაც რეას საინტეგრაციო ცენტრის მოსწავლეები ხალისით აკეთებენ. ასეთია ყოველი სამუშაო დღე ცენტრში, სადაც განვითარების თავისებურებების მქონე მოზარდებსა და ახალგაზრდებს გამოცდილი პედაგოგები გონებრივ თამაშებთან ერთად თექაზე, თიხაზე და სხვა მასალაზე მუშაობას ასწავლიან. რეას საინტეგრაციო ცენტრში არიან განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები, რომელთათვისაც არის ყველანაირი პირობა შექმნილი იმისთვის, რომ თავი იგრძნონ რეალიზებულად, მაქსიმალურად კომფორტულად და ბედნიერად. ორი წლის მიხოლი პარტელიანი საინტეგრაციო ცენტრის ერთ-ერთი გამორჩეული მოსწავლეა. ყველა ხელსაქმე, რომელსაც ცენტრში ასწავლიან, კარგად გამოსდის. განსაკუთრებულად უყვარს თიხის ჭურჭლის მოხატვა და გობელენის ქსოვა. ყოველ დღეს გობელენს, აი. ახლა ამას მალე მორჩებ და მეტი გაბმა აღარ გვინდა ძაფის. ადვილი არის, ძნელი არ არის. საინტეგრაციო ცენტრის რამდენიმე მოსწავლე წელიწადზე მეტია იმ კაფეში დასაქმდა, რომელიც სასწავლო ცენტრის თავზეა განთავსებული. ისინი ახლა სწორედ სამსახურისკენ მიემართებიან. ძალიან იშვიათი არის ესეთი ტიპის სოციალური საწარმოები, სადაც დასაქმებულები არიან განსაკუთრებული, ჩვენ ესე ვამბობთ, განსაკუთრებული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რომელთაც რაღაც განვითარების თავისებურება აქვთ, მაგრამ არის რაღაც გარკვეული ტიპის საქმე, რომლის კეთებაც შეუძლიათ, უყვართ და კარგად გამოსდით. მათ შორის ხალხთან ურთიერთობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და 4 გოგოა დღესდღეობით დასაქმებული მხოლოდ ჩვენი საინტეგრაციო ცენტრიდან, სადაც თქვენ იყავით დღეს. მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს კაფე გადაიზრდება კიდე რაღაც სხვა საწარმოში, ჯერ წინასწარ არ მინდა ლაბარაკი, სადაც უფრო მეტი ადამიანის დასაქმება შევძლებთ ჩვენი ცენტრიდან და არამხოლოდ ჩვენი ცენტრიდან. უცნაური სახელწოდების პირველი ქართული სოციალური კაფე გალერეა რეას ციყვები 2 წლის წინ ვენის დიაკონიის ფინანსური მხარდაჭერით დაარსდა. სახელწოდება შემთხვევით შეირჩა და კაფის მიმდებარე ტერიტორიაზე მრავლად მობინადრე ციყვებს მიეძღვნა. ყველა სხვადასხვა ფუნქცია არის ხათუნა, რომელიც დღეს არ არის აქ, იმიტომ რომ არ იყო მისი მორიგეობა. ხათუნა სამზარეულოშიც არის ჩართული, ეხმარება მზარეულს. დანარჩენი გოგოები უფრო დარბაზში მუშაობენ, მიმტანები არიან, სივრცის დასუფთავებაზე მუშაობენ, ჭურჭლის დარეცხვა და რაც არის საქმე, ყველაფერს აკეთებენ დიდი სიამოვნებით. ეს წერი, რაც მუშაო. ძანათ მეც რეცხავ ჭურჭელს, ყველაფერს აკეთებ და მომწონს. კავშირი რეა 10 წელზე მეტია, რაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაციის საკითხზე მუშაობს. კაფის შემოსავალი სრულად ხმარდება საინტეგრაციო ცენტრებს. ავამოქმედით კერამიკის სახელოსნა და აი ჩვენ მაგალითად ჩვენთან დამზადებული ჯამებია კერამიკული, რომელიც მიხოს მოხატული არის, მიხო თქვენ გაიცანით უკვე. ამ ჯამებით ჩვეულებრივად გამოგვაქვს ლობიო, ჩაკაფული და სხვა კერძები. ქველმოქმედების გემო ამ სლოგანით კაფე გალერეა სტუმრებს მრავალფეროვან მენიუს თავაზობს. აქვე დააგემოვნებთ ლეგენდარულ ლაღიძის წყლებს და გასინჯავთ საფირმო რეცეპტით დამზადებულ ლიმონადს, რომლის ერთი ჭიქის შეძენით ქველმოქმედებას გაუსინჯავთ გემოს.